Άρα, σεριοζούλη podcast-ι. Σάλα είμαι εγώ βρεβό, podcast-ι άρα σεριοζούλη, είσαι ούτε είσαι ούτε κοντά έρθα τα, σε είχα ξενεπτά. Αρχής γενεραλούρη σπονσόρη, content της Άρτουγενη Άρη, άτσαρα πέτη, φασιά να κάνει το. Τα δγες έρθει κουρίς μέρε δάγι βρούντι, δεν χάος πάντας μάγωρη ούλη στούμα, η ρόμος έτσι ήτχοδίτ. Μάμε τη μετσουά τράκευ διρότι διχάνει μην το δάμκας να σαούπαρει. Da, is dres akaris, ereklede isaze, kas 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 kas, rawakha. Argat. Tavad 4GB-dan movedio. Daghlili gamouzinebeli tu rogor, nagulavebi tu rogor mitkhari. Zomierat is. Zomierat. Kai iqo momiqeb. Itom ar gvisaubria, tsegam tkvit ro kai iqo, mara. Es klasika. Kaia. Saundze ise miudgnen, sakai iqo. Ki qvelaperi kharisqi, khalkhi, ragas kraudi, musika, qvelaperi tavis adglas. Divin iqo iset mis da gamakhsoba. Ძირითადად მე მაინც ქართულ არტისტებს უსმენ. იმიტომ რომ მაინტერესებს ლოკალური სცენა რო უფრო მეტად განვითარდეს და მეტი შესაძლებლობა მიეცეს. ესეთ ფესტივალებზე ამის შანსი არის ხოლმე და მაგით უფრო მნიშვნელოვანია რომ ელექტრონული მუსიკის ფესტივალია და უცებ შეგიძლია ქართულ ჰიპ-ჰოპსაც მოусმინო, როკსაც, პოსტ-პანკსაც და ბევრ სხვადასხვა ჟანრს. და ნუ ეს დროების მიხედვით განაწილებულია რა. და შენ ხა შიდა სამზარეულოში მოხოდილი ხა მან და აი სიტყვაზე რა ახალგაზრდა დერსკი შემსრულებელი ხარ ნებისმიერი მაგ ჟანრის რა ჩამონათვალეს. რა პრინციპით ხდება მოხვედრა? ას ეს ალბათ განაპირობებს არტისტის ხარისხზე და იმაზე რამდენად მისი ესე ვთქვათ აუდიტორია დიდია. ხო ანუ ის პონტია სპენელი და უნდა კონდეს რაღაცა გარკვეული ტიპის ნიშა ხარისხობრივს უნდა აკმაყოფილებდეს. ხარისხობრივს თუ პაპსაპონჩიც ვიძახე მაყურებლის სიტყვაზე აღმოჩენის პონტი არის მან დრო იყოს? ოცმა კაცმა იცის მარაგენიოსია ლოგიკა იქნება. აა ესე მაგ მიმართულებით ბევრი საინტერესო არტისტი. ხო რა არ ვიცოდი და ტიპი აღმოვაჩინე. ნუ ეგეთი პირდაპირ შემიძლია თქვა ნიკიტა მამარდაშვილი რომელიც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის ახალი მოვლენა ქართულ სცენაზე და ახალი პროექტი აქვს ფოსტალიონი რომელიც ძიმე როკის და მეტალის ფონზე არის აბსოლუტურად უკონტროლო ლექსიკა უცენზურო თავისუფლად ეს არ არის ესე ვთქვათ შაბლონური და ყალბი ძალიან ამდვილია მთელი თავისი მოძრაობებით ხმით და ძალიან საინტერესო პერფორმანსი ჰქონდა ერთ-ერთი შთამბეჭდავი მე ვიტყოდი საჩეულობა რომ ნახოთ 4GB-ის ფარგლებს გარეთ. აი თბილ ორგიაში არის ხოლმე ივენთები, სადაც მსგავსი მუსიკა იკრება, ექსპერიმენტული, ესე ცოცხალი, ასე ვთქვათ, არაელექტრონული. და აგ მიმართულებითაც ბევრი რაღაც წიაღსვლები შეინიშნება ქართულ მუსიკაში. შენ ხა მაგ თემაში 1000-ჯერ უფრო გაწნობიერებული ხარ ვიდრე მე. ესე რო კითხო რა. როგორც მაქს პეროში ავტორიტეტი ჩემთვის ახოთ მაგას გეუნები და დიდი სიმპათიები თუ არა მეტი რო არ შეიძლება იმისთვის რა. უყურე ჩემთვის ზედაპირულად მუსიკის განვითარების პონტი სადღაც რაღაც ეტაპზე დაენძრა რა ქართულ რეალობას. გახდა ცოტა ანდერგრაუნდი, იქაც დაენძრა, დაგოიმდა და ეხლა აი ბოლო 10 წელი ჩემი ყურისთვის რა. რაღაცეები გახდა უფრო ნაღდი. იმის მერე სიტყვაზე რაც შენ გამოჩდი და შენაერები კიდე რამდენიმე თუნდაც შემსრულებელი ეგ 2000-იანელების თაობაა. ხო მოდი ესე ვთქვა, აი 2010-დან ავიღე მე 10-ის წელს რა. მიზეზები რო ავიღოთ. ხო ამ ძიმე პერიოდი გასაგებია ყველაფერი, მაგრამ კონკრეტულად ჟანრში რა. რატო იყო ამდენი სიგოი მე შენი აზრით? და დღესაც არის, მე არ ვიზახი რა არის თქო რა. მაგრამ რატო იყო კონკრეტულად აი ეს ბოლო 15 წელი ხარისხიანი მუსიკა სადღაც აი ნასკში გადაგდებული რა? ეს დაკავშირებულია პირდაპირ ტექნოლოგიებთან. სანამ ინტერნეტთან წვდომა არ ქონდა უმრავლესობას მოსახლეობის, მანამდე იყო რაღაც გარკვეული მატრიცა მუსიკალური, რომლის იქითაც ჩვენ არ შეგვეძლო გახეთვა. ინტერნეტმა უკვე მოგცა ინფორმაცია და გავიგეთ რა ხდება საზღვრებს გარეთ ნებისმიერ სხვადასხვა კონტინენტზე. ამან განაპირობა გემოვნების ზრდა, თვითონ მუსიკოსების გაზრდაც. ამ ინფორმაციამ შექმნა ახალი ნიადაგი იმისთვის, რომ გაკეთებულიყო ახალი ექსპერიმენტები. ეს პირდაპირ კავშირშია დროსთან და გარემოსთან. იმიტომ რომ 90-იანების მუსიკა რო დავიწყოთ, ანდერგრაუნდი პირდაპირ ეხმიანება იმ გარემოს რა, გარემოშიც ის იწერებოდა, ამით არის უნიკალური და განსხვავდება იმ საესტრადო მუსიკისგან, რომელიც მხოლოდ სცენაზე იყო და იქ დარჩა. შემდეგ უკვე რო შევხედოთ ქვეყნის განვითარებას, აი მუსიკაც დაახლოებით მაგ წრილში უნდა განვიხილოთ.
რაღაც გარკვეულმა ცვლილებებმა უკვე გამოიწვია ისიც, რომ ახალი ტალღა წამოვიდა, სადაც გაჩნდა ახალი სახეები, უფრო მეტად გაჩნდა ახალი ჟღერადობების მიმართ, ესე ვთქვათ, ინტერესი. Da, იგივე Kaia Kata, რომელმაც რაღაცა აბსოლუტურად ახალი ფორმა მოიგონეს ენის მხრივაც, მუსიკის მხრივაც, Bed for Falls-ი, რომელიც ეს ბოლო პერიოდში და ძალიან ბევრია ესე, შეგვიძლია ჩამოთვალოთ 10-მდე ბენდი, ჩემ მეგობრები ირგვლივ, რომლებიც ესე ვთქვათ, ამ სცენას დღესდღეობით ნიადაგს აძლიერებენ. Ну აქ ეს არ არის დამაკმაყოფილებელი, ამაზე ვიღაცამ კიდე ახალი მარცვალი უნდა დათესოს, რომელიც სხვანა ყოფს მოგცემს რა, შეიძლება რომ მუსიკა მუდმივად ერთ რაღაცა სტაგნაციაში იყოს, მაგრამ ეს მაინც დაკავშირებულია დროსთან. რომ ტექნოლოგიები, მაგალითად TikTok-მა რაღაც სხვანაირი მუსიკის ტრენდები შექმნა. ხო. გადა ასე ვთქვათ, შეცვალა მენეჯმენტის და დაგეგმის ასე ვთქვათ კონცეფცია და სტრუქტურა, იმიტომ რომ თუ ადრე მაგალითად საჭირო მეტრაჟი სხვა არის და შესაძლოა თუ ადრე საჭირო იყო რაღაცა ჟურნალებში დაწერილიყო შენს ალბომზე სტატია, ან ვინმე კრიტიკოსი აიმე დაეწერა და ამაში მუშაობდი, ეხლა ეს ყველაფერი TikTok-მა თავის თავში მოაქცია და ძალიან მოკლე დროში შეგიძლია რაღაც მესიჯი გააჟღერო და ძალიან ბევრ ადამიანს მიაწვდინო. ანუ მუსიკაც კარგია ეს პონტი. ეს ალბათ უფრო დრო რო გავა, მე უფრო გამოჩნდება რამდენად, ხო, კარგია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დრო არის და ჩვენ რას ვიზამთ ეს თავისთავად შეუქცევადი პროცესია და ჩვენ შეგვიძლია მას ან მივიროთ, ან უბრალოდ დავაიგნოროთ. ხო, არა, ვერ გაიქცევ. მაგრამ ვერ გაიქცევ. პონტი არა, მაგას ვერ გაიქცევ. უყურე, აი ესე რო ავიღოთ რა, მე როგორც ძალიან დილეტანტი და ზედაპირულად ცოდნე მაგ თემის, რა მინდა ისე კითხო. გაიხსნა სივრცე ინტერნეტის საშუალებით, ჩვენ მივიღეთ ალტერნატიული ფორმა მუსიკის ინტერპრეტაციის, ხო, რაღაცეები და რა სხვაობა მასში შე რო ამიხსნა караოკეს, მიხვდი ჟანრობრივი караოკე რო არის და შენ შექმნილ ჟანრს შორის. აი სიტყვაზე Kaia Kata ახსენე რა. გასაგებია შეიძლება ჩემთვის უცხო ჟღერადობა არის, მაგრამ ყველაფერი საბოლოო ჯამში ხო არ მიდის, რომ ეს ყველაფერი კარგად გადამღერებული караოკე დასავლური კულტურის ან რაღაცა სხვა კულტურების, რომელიც არსებობს, просто ჩვენთან გვიან შემოვიდა და ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ ამის დერსკი ინტერპრეტაცია გავაძროთ. რამდენად ვაფშე ეს ცუდია ეს პონტი ამის ამას ვცდილობ. არის ამაში ლოგიკაც და ეგეც შეუქცევადია, იმიტომ რომ რაც თავში თქვი, როცა ახალ კულტურას ეცნობი და ინფორმაცია მეტი გაქვს, ის შენში რაღაც ახალ იმპულსებს აღვიძებს და სხვა თვალით ხედა უკვე მუსიკას და შენ ცდილობ, რომ ის ჟანრი, რომელიც მაგალითად შენი არ არის და მოიგონეს ოკეანის მიღმა, შენ ზენაზე თარგმნო. იგივე ჰიპ-ჰოპი, რომელიც ხა საქართველოსში არ დაბადებულა, მაგრამ საქართველოს აქვს, მაგრამ საქართველოს უკვე აქვს ქართული ჰიპ-ჰოპი. საქართველოს აქვს ასევე მაგალითად შაირობის კულტურა, იგივე ფუნაგორიები, რომელიც ახლოსა პივიპი ბეტლის კულტურასთან, რასაც MC-ები როდესაც ერთმანეთს ფრისტაილებენ და ახლობით ეგ სურათიო წარმოვიდგინოთ. ოღონდ სხვა ფორმატში იგივეა რა, მაგალითად თაში მაგალითად ფანდურზე ბაიათებს ერთმანეთს ეუბნებიან რაღაც, ანუ კულტურის ფორმით ეგ იგივეა რა, ერთმანეთთან დიალოგი არის, ადამიანების უბრალოდ გამოხატვის ფორმებია სხვადასხვა. მაგრამ ეს როდესაც აქ უკვე იწება მთავარი, როდესაც ჩვენ ამ ჟანრს აკეთებ, მაგრამ ეს აუცილებლად ჩემი აზრით ვამბობ, რომ უნდა გააკეთო არა ისეთი, როგორიც იქ გაკეთდა, ეს უნდა იყოს ქართული, ანუ ავთენტურობა არის მთელი პრობლემა, მე ვიტყოდი, და ავთენტურობა ყველაზე მნიშვნელოვანი რა მუსიკაში, რომ ის მუსიკა, რომელსაც ვისმენთ, პასუხობდეს, აღწერდეს იმ გარემოს, სადაც ის კეთდება და რაღაცნაირად მიიღწევა იმენა ეგ ავთენტურობა მაშინ. ეგ ავთენტურობა შენ ეს გავლენა გადაწიო. ეგ ალბათ მიიღწევა იმით, რომ შენ უნდა იცნობდე შენ სოციუმს და შენს ერს, შენს ქვეყანას. იმ გარემოს უნდა კარგად გრძნობდე, რომელშიც ცხოვრობ და როცა ეს ამას გრძნობ, მე უკვე არ გიჭეს და მარტივად პოულობ იმ ჟესტებს და იმ ფორმებს, რა ფორმებითაც მათთან რაღაც აიმე მესიჯის მიტანა გსურს. მაგისტვის აუცილებელია, რომ მაშინ ესე რომ შევხედოთ რა, ანუ პულსზე უნდა გეჭიროს ხელი, ხო? სოციუმის ქვეყნის ცხოვრების რაღაცა პულსზე უნდა გეჭიროს ხელი. რამდენად არის ალბათობა, რომ გაგემაზოს და ვერ შექმნა ხარისხიანი პროდუქტი, როგორც მუსიკა, თუ არ ხარ გაზელილი ბჭყალებში, კარგი ნარატივით, არ ხარ გაზელილი
ყოველ დღიურ ყოფაში და პრობლემების ქვეყნის. Ანუ არის ალბათობა, რომ შენ იჯდე რაღაცა შენ ბაიძე დერსკად, ყველაფერი გქონდეს ხუთიანზე აწყობილი და შექმნა მაინც აქტუალური. Ну, რა თქმა უნდა, ვერ გამორიცხავ. Გამორიცხვით მაგას ვერ, იმიტომ რომ ეგეთი მაგალითები და პრეცედენტები ჩვენ მაგალითად გქონია ხო ხელოვნებაში. Მაგალითად ვაჟა-ფშაველა გამახსენდა, რომელიც თაში იყო და ისეთ თემებს ეხებოდა, რომელიც მაშინ საერთოდ არც ლიტერატურულ, არც ფილოსოფიურ დღის წესრიგში არ არსებობდა. Მაშინ მithumetes საქართველოში უბრალოდ მან ეს თავისით იქიდან აღნიშნა და ხო, ამიტომ ეს შესაძლებელია, მაგრამ აინც უმჯობესია რომ დროსთან თანხვედრაში რო იყო და უფრო მყარი იყო შენი შემოქმედება და ის რასაც აკეთებ უკეთესია იმ გარემოს იცნობდე. აქ არის კიდე ენის პრობლემაც, ენა არიციან ძირითად შემთხვევაში და ქართული ენა ურთულესი ენაა, იმიტომ რომ ძალიან რთული მოსათვინიერებელია, მასთან ჭირდება მუშაობა. Მე მაქვს ამის პრაქტიკა ბავშვობიდან, როდესაც პოეზიით ადრეულ ასაკში გამიტაცა პოეზია, მაგ დროიდან მოყოლებული ყოველთვის რაღაც სიტყვებთან კავშირი პრაქტიკაში გადაიზარდა და ამ პრაქტიკამ უკვე გამოცდილებაც მომცა, გარდა იმისა, რომ ამას ემატება ინფორმაცია და მერე შეგვიძლია ნიჭზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ნიჭი არ არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი იმისთვის, რომ ეს ნიჭი არის რაღაცა თვისება, რომელიც შენ თუ მაგალითად არ გამოკვებე კარგად, ის ვერ განვითარდება. Როგორც ავიღოთ კარგი თესლი, რომელიც თუ კარგ ნიადაგში არ ჩავარდა და დარჩება თესლად. ამიტომ იგივე არის მანდაც რა დაახლოებით. ინსპირაციის თემისთან რომ შევხედოთ, აი ყურე, ისე რომ გადავახვიე, რომ ცოტა უკან საიდან უნდა მიიღო ისე რომ არ იყოს ზეგავლენა თემატური, ხო ხდება რაღაცა თემაზე, რაზეც გინდა რომ გააკეთო შენი შემოქმედება, სად უნდა იპოვო ინსპირაცია რა, ვინ როგორ ბაზარი არა, ვინ სად პოულობს, მაგრამ აი ჭეშმარიტი შემოქმედისთვის გასაგებია რომ პულზე გეჭიროს ქვეყნის ერის ცხოვრების რაღაცა და ამას გეტყვი მე რატო გეკითხები რა, სად შენ ლიჩნად სად პოულობ მაშინ ინსპირაციას. ეგ არის ერთი არის ჩვენ მაგალითად ხელოვნება ძირითადად არის კომენტატორის როლში. გულისხმობ იმას, რომ ხელოვნება კომენტირებს. კომენტირებს იმას, რაც დღის წესრიგში, ეს დღის წესრიგში რა თემაც არის, ეს ხელოვნება არ მოიტანა, ეს მოიტანა მედიამ, პოლიტიკამ. თუმცა აღმოჩნდა, რომ ხელოვნება ამ დღის წესრიგს ექვემდებარება და კომენტატორის როლშია. Და ხელოვნებას უნდა ქონდეს იმის ამბიცია, რომ მან დღის წესრიგი თვითონ შექმნას და თავისი ახალი თემა შემოიტანოს. ამისთვის საჭიროა რა, შეხა ჩვენ გარემოს იძახი. კი, ჩვენ ხო. აი მაგალითად შევხედოთ ირგვლივ, ხო, რა არის პრობლემები. და რაზე გველაპარაკება, რა პრობლემებზე გვესაუბრება ჩვენ მედია, სოციალური თუ სატელევიზიო მედია. არც ამ თემებს შევხედავთ, აუცილებლად დარჩება საკითხები, რაზე არ გვესაუბრება. იასა. ამიტომ ჩვენ ხელოვნების მთავარი ნაღმი სწორედ მაგ ველშია, რომ რაზეც არ გვესაუბრებიან, მან დავიწყოთ ძიება. აბა რატო არ გვესაუბრებიან? და მან დაუცილებლად იპოვი ძალიან ბევრ მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, ისეთ მარგალიტს, რომელიც შეიძლება შემდგომ გარდაქმნა უკვე ხელოვნებად და რაიმე ტიპის ან სიმღერად, ლექსად და ასე შემდეგ. შენ გონია რომ ეხა ხელოვნებას აქ ეგ თავი ზურგზე აღებული? არა, რა თქმა უნდა. ეს არ აქვს, ეს უბრალოდ, იმიტომ რომ ამ გააზრების პრობლემაა, ეგ უნდა მიხვდნენ, რომ ეს გეზი აიღონ, მაგრამ ნუ ეს სართულია, მე არც მიყვარს რაღაც მოუწოდო ვიღაცას, რომ აუცილებლად ესე, იმიტომ რომ ყველას თავისი გზა აქვს და თავისი ლაბორატორია, რომელშიც როგორც უკეთესა და ისე ეკცნობს თავს, მაგრამ მე ვამბობ, საუბრობ ზოგადად ხელოვნების როლზე, ძალაზე და იმ ფუნქციაზე, რაც სერიოზულ ხელოვნებას აქვს სოციალურ ყოფაში და იმ ქვეყანაში ზოგადად. ხო, რაღაცა. რომ მას აქ ქვეყანაში რაც უნდა კონდეს, იმიტომ რომ ის ნებისმიერი ეს ჩვენი მიღწევა, რაც ცივილიზაცია მოიტანეს, ყველაფერი ხო კოლექტიური შრომის შედეგადაა, ეს ერთ ადამიანს არ მოგონი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ფართოდ შევხედოთ და ბევრი ადამიანი იყოს ამ ყველაფერში, ესე ვთქვათ, ჩართული, რომ ველი შეიქმნას და არა ცალკეული არტისტები, რომელიც შეიძლება საბოლოო ჯამში მაინც ამ ნიადაგს უფრო ეს ცალკეული პერსონები აძლიერებენ, მაგრამ
vom tălca mai întâi în ară, tavariero, ospatara cu anarat gândat ari, velicita culturală și urcet patara, dar amasch ideba, iri kit canu care baro, caua gabinet pe urs, s-a zgrobit scaret. Mă picropro, am cu anas ragat, cer kide va acusat cumeli, atsobrio bistus. Formulele sunt chiroki, tu ai stranișe, tu ai ineba. Memat suhepse, strada, armac formula rogurui psolom, poela pers, ure media, trace gandar, trace ginda bechturi, ginda soții, ne bismieri formi, strada. Șeni idee bis formi rebas, șeni suhiris formi rebas, asetui si ahtens, trevandelis propaganda. Hoi ineba, eseti propaganda, eseti mara propaganda. Zar tuli gahtam, adretui cu informații, ragața vacuum, situație, deși în tavare muhammi, cu tu, gindo, dar organ vitare, ragața informația, damate, bitmige, cu imizgar, dar ați ctavaz obden, trebuie să ari pirichit, hoan, imdeni informația, ro, ar tuli, aș înceamu, alibo, ragața azri, romeli, ți-ar ikneba nasesrebi, da? Anu, esi ikneba șeni pormire buli, ca analize buli, ragața pon. Rogor, Aherheb, situație, tu aherheb, apșie, ce-ți-a chitat, melic, n-a targamul, disa nișuie, rogor aherheb, am de nagauși, am de soraz și ești overga, e promelira. Ro, șen, condes, am atuim, sac, itze, rosta azri. Raportul meu este cu azrom. Argi șechit, haim, de ro, eti, meseti, tamat, epiti, profesia, cacita, research. Catanu. Ați informații, schideuri, că gada mulțumesc pentru profesia. Romelit, în realitate, mă uitam, tana medrove, opam, rad gulis hops, socialul media și am din informații, să mă sați și ce întreba și scaroți, chiar au stau vreo ceva fake, los. Este în serios lui problema, am asebrițuian, scoada sua metode, bine, trebuie Da, zanciul ebra celeba am isprsorplin e bismeria damiani, o să-mi dărăm, am propaganda schide absolut la sua filtrăia cu ce înscuie anași, romelic schide să sua filtr scatis, im sahitra sahita ce înes informația, mă goiți o dosta, mi uirot. Ai să dros rodesat care mos metna clebat, it's no, ăla persoana așa vă dat mize și de gobrivat. Ne bismeri maulena arunda ganuhtot fragmentul atro ai maulena ta es maulena raiser am maulena saqs ragatsa logikuri dasaqisi sadgats romelits kontekstchi ganvikhilot autsileblat romelits ragatsam ganavitara da shemdeg ukve dadga dghis esrikshi es sakitghi ekha rodesats kontekstis gazreba khteba shen miakhlobiti momavlis dadgenat shegizlia rodesats itsi tsarsuni Ucai tapase pațm os, dar odesat ucai tapase pațm os, este că da, hlobit momovalze ce gizlia, ragața tipis armatgeni condes. Amidom am tel propaganda, am talgas, informațiul, eta de tiriti ce gizlia, ce în tausletet, ari isro, la fel și ohedot mizeșe de gobrivata, cel surat, ci de ara fragmentul. Scoașant hoași, Ovul tu își vine bit, ragat sat oaris scorpulebi. Pentru că nu este practica, mă pierde de asta, mă cu ce-mi stau zegamul. Da, cu el adam, ia nita, uis gzaze, am mascat, catis, ragat sua da sua maștabit, schadia. Mă gram, es nebis mi-a adam, ins problema și leba iros. Tom, în gonior, tit, mi se umete s procenti sa. Este o bit, ki imitorom telies, ragat sam prazis, zizris, telies. Veli, Facebook, ma zangalgat, șeita, osamit, tatgat, hrist, esrikshit, tanametrove, cenzuri, sahit, calcul, sit, webze, reagire, ba, Facebook, administrații, spedeau, desec, sragat, sit, webz, blog, austa, arcaux, sudomam, calcul, period. Anu, esmo, itana, ozustatam, andro, ragam, controlom, informațiam, camuicuiam, ragat, schatipis probleme. Da, cam zahil, da, am ascultat și fost tip, ismo guareba ce este debata, mesta, hobby, de tip, ceaciuri reacția. Rasul, deci poți sta tu liga sa ca tebe, iar la rasul, hobby, da, sta gireva moahti, no temi, da, deși în ese context și gani, hobby, la pe tot, are rost de ese tu liga. Imagram, a ce-i cu anatski,
ეს უნდა განვიხილოთ, საერთო შორისო დიდ სურათში და აქ ძალიან რაღაცა კონკრეტული წერტილებია, რასაც გადის ხოლმე ქვეყანაზე მსჯელობის ხაზი ან საგარეო პოლიტიკაზე მსჯელობა, სხვადასხვა რაღაც ძალიან ვიწრო შაბლონებია. შეიძლება მოდელსაც ამბობ, აზროვნების მაგასაც ჭირდება ერუდიცია რა. Ho, erudiția stare tot gaziare băcir de ba, într-o țin. Da, mimgheblo băcir de ba, kide, ra. Și mimgheblo ba, zan șnomani ramia, mimgheblo ba, rodesat mimgheblo bis problema tgeba, amas tavis mizezi aqs, magal da rodesat stilop garemos gajansagebas shokuri terapiit. Mhm. Agar ezodem skandalit, magalitat, chem shemtkhovashi rats iqo. Is bunebrivia, is itsves analogiur reaktsias sazogadoebis mkhridan. Როდესაც ეს შენი თვითმიზანი აღარ ხდება, არც უნდა ხდებოდეს ხელოვნებაში, დგას საკითხი და მომენტი, როდესაც ეს საჭიროა, მაგრამ თუ ეს შენი ყოველდღიური თვითმიზანია, ნაკლებად საინტერესო გახდება. ბაზარი არა. Ანუ ადვილად მოსახელთებელი და მოსალოდნელი იქნები. რომ აი რომ გააღებს პირს რა სიტყვის უკვე რო ხდები და ახლები ეგ მომენტი. ამიტომ ჯობია რომ ეს ყველაფერი მაინც ისე დავტოვოთ რა იმის მიღმა რომ მოულოდნელობის ეფექტი ყოველთვის კონდეს ხელოვნებას და ხელოვანს რომ მას კონდეს ეფექტი რომ ხალხთან უფრო მარტივად მივიდეს. ორი ცენზურა ახსენე რა და რო ავიღოთ თვით ცენზურა რო გადავწიოთ რა იმიტომ რომ ძალიან მენტალური ამბავია და ძალიან აღზრდაზე და ბევრ ფაქტორზე არის. თუ გინდა ხელოვნების ჭრილში განვიხილოთ მაგრამ რა არის მაქსიმუმი წითელი ხაზი ცენზურის, რომელიც დღეს ფიქრობ, რომ უნდა არსებობდეს საქართველოში? თვით ცენზურას რო თავი გავანებოთ. ო, რაც უნდა არსებობდეს საქართველოში ცენზურა. არ უნდა არსებობდეს ცოტა ისეთი არ ხო ხდებს ადგილებში გადადის ხოლმე რა რაღაცა მაგაზე აპაკ. აი რა უნდა არსებობდეს? აი ესე რომ დიქტატურაში არ გადაგივიდეს, მარა თვით ცენზურასო თავი გავანებოთ, უნდა არსებობდეს. არის ეგეთი რამე წითელი ზღვარი, რომელიც უნივერსალურია? ეს ალბათ არის ყველა ერს აქვს თავისი კულტურული კოდები. როდესაც ჩვენ ვიბადებით, გვხვდება გარკვეული ტიპის კოდები, რომელსაც მე ჩვენ თავში ვატარებთ და ჩვენ შვილებს გადავცემთ და საზოგადოება ეგრე იქნება რაღაცა გვხვდება, რაზე შეთანხმდა საზოგადოება შენთან შეთანხმების გარეშე. და ეს წესი მე როდესაც გადახედავ, შეიძლება მიუღებელი იყოს, შეიძლება მისაღები, ამის ფილტრაცია შენ თვითონ აკეთებ. მაგრამ გარკვეული ტიპის ქცევის ნორმები რაც არსებობს, ამ ყველაფერს მე ძალიან დადებითად და კარგად უყურებ, იმიტომ რომ მომწონს, როდესაც არსებობს საზოგადოებაში საზოგადოების ქცევის ნორმები, ხათია. აბსოლუტურად მეც მაგრად მომწონს. იქ არის საერთო სივრცე, სადაც ყველა თანაბარია. განსხვავებით მაგალითად, როდესაც შენ ხარ პირატ სივრცეში, სადაც შენ უპირატესი ხარ, ვიდრე სხვა, რომელიც სტუმრის სახით შეიძლება შენთან მოვიდეს. ამიტომ ეს პირადის სივრცე ძალიან ისეთი ისა. საერთოდ ხელოვანს მგონია, რომ ყველაზე დამოუკიდებელი და მაშინ ხარ, როდესაც მარტობის არ გეშინია. როდესაც შენ რაღაცა შენ თავთან გარკვეული გაქვს ის მომენტი, რომ დადგება მომენტი, როდესაც ჩვენ დღეს აბსოლუტურად მარტო შეიძლება აღმოჩნდეს, ანუ ეს უნდა დაუშვა. თუ ამას გადალახავ, მე ყველაფერი ძალიან მარტივია. იმიტომ რომ ნებისმიერი ყველა ადამიანის შიში მაინც მაგეთკენ არ მიმართული, რომ მარტო არ დარჩეს. ამიტომ იგონებს ადამიანი სხვადასხვა სისტემებს, ოჯახის სისტემა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ სამან მიხვდა რომ არსებობს დაბადება და სიკვდილი, მან შვილის სახით, რელიგიის სახით მარადიულობაზე გააკეთა აქცენტი, ანუ მაგას იკმაყოფილებს, რომ არსებობს სიკვდილი, მაგრამ სიკვდილს დაარქვა გარდაცვალება ქართულმა ენამ, რაც გულისხმობს მდგომარეობის სხვა გარდაცვალებაში გადასვლას. ესე იგი, შენ კი არ მთავრდები, რაღაც ახალი ფორმით შეიძლება დაიწყო. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანს სხვანაირად უბედური იქნებოდა, რადგან ძალიან სევდიანია, როდესაც იცი რომ სადღაც იწყები, მთავრდები. ვიღაცებს ეგეც ჯერა და არის პრობლემა. ალბათ კი, იმიტომ რომ როცა წმენა გაქვს, უფრო ძლიერი ხარ, იმიტომ რომ რაღაცის იმედი გაქვს და მორწმუნე ადამიანი ყოველთვის უფრო ბედნიერი მგონია, რა თქმა უნდა. მორწმუნე თუ რელიგიური? მორწმუნე.
Mortsmen, ai set sakitria, ai timuri sakitria, ai șele bai os, mai tisit smena, șenitauisit smena, atamianisit smena, zogadat. Man tauis tauși dauș, ai s-o arsebos ragaț, masse uzenais. Rața e zgaigul, am india, o coi mihutaro, ca mara perise din gansa cu trebuli, iar alida, rogoț am minți se șeheda. Igive, o cartan mi marteba și tu imas tan mi marteba și ole zahalis, irvela distichia, mistuisi cu ragaț se ahmate buli, romeli, cendec, ixa opit molenet. Da, mi-am gândit, ori smeni sa kitri, m-am gândit, de ba religie, ca religie, o cu șemdec, ați calculat de bis instituție, pse tcas, omelit, se tcat, civilizații practic, și te gad mă uite, da, da, grob, da, mă gram, smeni sa kitri, adamia, șeleba, mașina, ți condes, o desat, religie, șeleba, sau bari țarios. Șeleba, arții, s-o desu, arții, s-o desu. Ce-i ta romele problema, rog, pe crop, sa cartoși, smeni, tu religie. Ჩვენ თან არის სიღარიბის პრობლემა და მაქედან გამომდინარეობს ის რომ მაგალითად როდესაც ადამიანები ჩვენს ქვეყანაში არიან ესეთ ცუდ მდგომარეობაში ეკლესია გაატარებს ასეთ დროს ნუგეშის ფუნქციას ეს არის ნუგეშის დიდი ინსტიტუტი რომელსაც თავის პრობლემები აქვს მაგრამ ამის გარდა აქვს თავისი ნიშა მნიშვნელოვანი ამ ადამიანებს აძლევს ნუგეშს და ნუგეშს ძალიან მნიშვნელოვანი რამე ადამიანისთვის სიცოცხლე სურდეს და ხვალინდელი დღის რაღაცა სურვილი ქონდეს მე არ მინდა ხო უყურე იმდენად ინტიმური თემა ზოგადად რელიგია და რწმენა რა არავითარ შეგერთე არ მყარ ჩემს სულში რო აფათურება ხოლმე ხელებს და მე არ მიცემ თავს რომ ვინმე სულში ვაფათურო უბრალოდ აი ამ კონტექსტში რო განვიხილოთ რა მე მახსოვს ის ამბავი, შენი პირველი წიგნი იყო, ხო, თუ სწორად მახსოვს. აი წეგან ახსენე, რომ ეს იყო, არის, როდესაც შენ მზად ხარ და ფორმას ქმნი ესეთი აჟიოტაჟის. გეგმა ეგ იყო? კი. გეგმა ეგ იყო. უყურე, ვიღაცისთვის, მე დღეს არ ვიცი, ხა შენ როგორ შეგეცვალა, ეს ხო ბევრი წელი გავიდა, ხა ამის მერე. 13, 14. Ძალიან ბევრი. იმისათვის რომ შენს რაღაცა უზარმაზარი მეტამორფოზა გაგეცა და მენტალური და ის და ისაც და ეს და ისაც მგონია რომ ძალიან განსხვავდებიან, რა. ცხადია. მიდგომებიც რელიგიასთან და რწმენასთანაც იასნად განსხვავდებიან. უყურე, დღეს როდესაც ნუგეშს ეძებ, ანუ ეძებ ნუგეშს ამ პონჩში და მეც მინდა ხოლმე რომ ვთვლი რომ ის რაც წერია იმ წიგნებში სადაც უნდა ეცემოს, ძალიან კარგად წერია. Ანუ ძალიან სწორად წერია რაღაცეები მინიმუმ და ყველა რო ეგრევე იყოს რა მაგარი იქნებოდა ფუნქცია რომელზეც შენი ძახი რომელსაც უნდა ატარებდეს ნუგეშის ბაზარი არა უნდა ატარებდეს იმიტომ რომ ერთ-ერთი ამომავალი წერტილია მნიშვნელოვანი წერტილია მარტო მემეჩვენება რომ დღეს ნიტოშტო მაგ ფუნქციას ვერ ატარებს უმეტესობაზე ალაპარაკე 100-დან 100% რა თქმა უნდა არ გულისხმობ და ვაფშე საპირისპიროთ არის ანუ მგონია რომ გაბრაზების ფუნქცია უფრო აქვს ვიდრე ნუგეშის. იმიტომ რომ იმდენად არასამაგალითოა რაღაცეები, ვიღაცეების საქციელები, კონკრეტული სასულიერო პირების საქციელები, მათი გამოსვლები, მათი ცხოვრების სტილი, ყველაფერი. იმიტომ რომ ნუგეშზე აღარ ვლაპარაკობთ, რა ნუგეში გავწიოთ, გაბრაზებაში გადადის, ბოღმაში გადადის, შურში გადადის. მაგ დროს ქვეყანაში ეს ფონი ხდები რომ აღარ შენარჩუნდება? ან დღეს შენარჩუნდება, დღეს იქნება სიტყვაზე ნუგეში 20 კაცში, ხვალ აღარ იქნება. და აუცილებლად მოხდება რაღაც სუდი. და გამართლდება ეს იმით რომ რელიგიური დაპირისპირება იქნება, თუ რომ მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე მგონია რომ იმედია მე მგონია მარტო ეს და ყველასა. დღეს ეკლესიას ქართულს უნდა კონდეს ფუნქცია ნუგეშის, შეფარების, თავზე ხელის გადასმის, თქმის რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ არა აქვს. Რა უნდა ქნას რიგითმა მორწმუნე ტირე რელიგიურმა ადამიანმა, რომელიც ეძებს ნუგეშს, იქ სადაც უნდა იყოს ნუგეში და იქ არ არის ნუგეში.
რა უნდა რა მაგდროს? ესე დავსვათ საკითხი, რა უნდა უქნათ ჩვენ ამ ხალხთან მიმართებაში, რომელიც ეძებს ნუგეშ და იქ არ ხვდება ნუგეში. Ჩვენ ხარ უნდა შევქმნათ რაღაც ალტერნატიული ნუგეშის ინსტიტუტი. Ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს გულისხმობ ხელოვნებას, რომელმაც დაკარგა ეგ ფუნქცია და აღარა აქვს ნუგეშის ფუნქცია. Რომ ადამიანს სჭირდება რაღაცაში თავშესაფარი. Თუ შენ ყველა სხვა ალტერნატივას უკლავ და ერთადერთი ეს რჩება, რაზეც საუბრობდი, ბუნებრივია, როცა ერთადერთი ეს რჩება, იქ პრობლემების გაჩნდება. Იმიტომ რომ სადაც ფულია და სადაც ბუღალტერია, იქ რა თქმა უნდა ყოველთვის იქნება სიბინძურე და სიბილწე. Ეს ჟანრის კანონია. Ნებისმიერ სტრუქტურაში და ნებისმიერ ინსტიტუციაში ეს. Მაგრამ ეს არის უფრო ინსტიტუციური პრობლემა. Მაგრამ ეს უნდა განვაცალკაოთ იმ წმენისგან, რასაც ადამიანი თავის თავში ატარებს და მაგ მოტივით მიდის, რომ ასე ვთქვათ, სანთელია ანთოს. Მაგალითად, ერთი ტექსტი გამახსენდა სვეტლანა ალექსევიჩის ნობელიანტი მწერალია, სადაც აქვს ერთი მომენტი რომანში. სხვათაშორის ღვთელზე უბნება ერთ კაცს, მეზობელი, რომ შენი ცოლი რატომ დადის ამ ტაძარშიო? Არ იცისო ეს მამაო როგორი გაიძვერაც არის, როგორი მუქთახორა, რამდენი ფული აქვსო, ყველაფერი ხო იცისო და რატო დადისო მაინცო? და ამ კაცმა უპასუხა, რომ ერთადერთი ადგილია, სადაც ძვირფასოთი მიმართავენო. ანუ მანდ პასუხია ჩემთვის ბევრ რამეზე. Ჩვენ და ამ ხალხს თუ იქ ვებძნობენ ნუგეში და ადამიანებად არაგდებენ, ჩვენ რას ვაკეთებთ? იმის მაგივრად, რომ ეს აღუწეროთ არ არის საკმარისი. ჩვენ რაღაცა ვეცადოთ, რომ ამის ალტერნატივა მოვიგონოთ. Საბოლოოდ მაინც ხო გვინდა, რომ გავაჯანსაღოთ გარემო და საზოგადოება ხო იყოს გაჯანსაღებული და არა მუდმივად დაპირისპირებაში მყოფი. იმიტომ რომ კულტურული, ესე ვთქვათ, კონფლიქტი ყოველთვის არსებობს ნებისმიერ საზოგადოებაში, ნებისმიერ ქვეყანაში, განმასხვავებელი ნიშნებით. ზოგიერთს ეს მოსწონს, ზოგიერთს ეს, ეგ პრობლემა არა. მაგრამ ამერის ფუნქცია თვითონ სხვა რამეში მდგომარეობს. ჩვენ გვაქვს ბევრი კუთხე, მიწა, ბევრი ხალხი ამ პატარა ქვეყანაზე განსხვავებული ათასწესებით და ჩვევებით. Მაგრამ ცხოვრობენ ერთ მიწაზე და ქვიათ ქართველები. ეს ხასიათი გადასულია გურულ კრიმანჭულში, როდესაც ატონალური ხმები ისმის, მაგრამ ამ ატონალით იქნება ტონალობა. ანუ ყველა თავისას ამბობს, მაგრამ ერთი საერთო სურათია. აი ეს ხასიათი, როცა ამერში არის და ესერი გეოგრაფიულადაც რო შევხედოთ, არის ევროპა აზიის გასაყარზე, აქ სხვა ესაზღვრება ორივე მხრიდან. ეს გულისხმობს, რომ ის არის რაღაც მხრივ კულტურული დერეფანი, გამტარი არის ამ კულტურის, იმ ორი განსხვავებული კულტურის, რომელიც ერთი აღმოსავლეთით ესაზღვრება, მეორე დასავლეთით. ამიტომ მე იმასაც ცოტა ისე უყურებ სკეპტიკურად, რომ ქართველი არის ევროპელი, ქართველი არის ქართველი. ქართველში არის როგორც ევროპული, ისე აზიური თვისებებიც. ჩვენ რაც არ უნდა დღის წესრიგს ეს აწყობდეს, თავის მოტყუება და დაბრმავება, რომ ჩვენც ეს ვიმეოროთ, იმიტომ რომ ყავს ოჯახები, ნათესავები, სამეზობლო და ვიცით ხო სად ცხოვრობთ და რომ ვერ მოვიტყუებთ თავს. ჩვენში არის ორივე კულტურის თვისებები თანაბრად. Და ამ ორი განსხვავებულ თვისებათა ურთიერთობით არის უნიკალური, რომ შეიძლება ეს თვისებები შენში იყოს, მაგრამ ეს არ გულისხმობდეს იმას, რომ შენ შენი დაკარგო. ანუ შენ ტრადიციასთან ერთად თან არსებობდეს ეს ორივე ახალი. აი ამ სინთეზს ვისურვებდი, რომ ეს სინთეზი არსებობდეს მთლიანად საზოგადოებაში, რომ გარდა იმისა, რაც განმასხვავებელია, რთულესია ხო? იმიტომ რომ ამაში ძალიან ბევრი ფული ხარჯება, რომ ეგ არ მოხდეს. ყველგან იყოს ჩამდგარი კორდონი, ჯებირი,
aguris კედლები და არ იყოს ხიდები. Რომ ადამიანებმა ერთმანეთთან რაღაცა დაილაპარაკონ და საერთოზე შეთანხმდნენ. Რომ თოდესაც ეს მომენტი დგება, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხალხი ერთმანეთს უსმენს და ყველაფერი ამას ეწინააღმდეგება, რომ ეს არ მოხდეს და იყოს გაყოფილი მთლიანად საზოგადოება. Radgan, nu desat ca opilie, zan martivia, misi martvat, tam zan martivia, misi samokmedo arealis gan sa zgoaz. Zedme, da, ce au lebrod mosalod ne lebi arean, nu era presi secuari zamen, dați, este tot cu atât, erti helis mosmi cețului de surat. Amito, ce obiaro, ragat sa irat, ela perirat sa armocțons, Arari auzibili am qualapes sauqvet, amis alternativuli modeli unda shevknat da amis ambitsia unda kondes. Mitumetes amis sashvelobas dges gvazlevs socialuri media da interneti, rotsadats tundats ai podkastebi da aseti zamnishnovania, rotsadats im satelevizio realobis migma arsebodes kide svadasva alternativuli realobebi. Ცდომა ქონდეს მსმენელს და მაყურებელს სხვა აზრთანაც და არა იმ აზრთან, რომელიც იწარმოება, რომელშიც ძალიან ბევრი ფული ხარჯება და ეს აზრი არის რეალობისგან ამცდარი, უბრალოდ ესე უნდა იყოს და ესე უნდა ვთქვათ, რომ ეგეთი რაღაცა. ხო, ბაზარი არა. უყურე აი ესე რომ შევხედოთ, ეხლა ძალიან ისეთ შეიძლება შორი პერსპექტივა არა, და უტოპიაც არა, უფრო რაღაცა აბსტრაქტული დებილობაა, მაგრამ ai pedalirebas, როცა ვახდენთ, მე არ ვიძახი რომ ეს მნიშვნელოვანია, მე არ მინდა ესე გამომივიდეს, ან არ არის მნიშვნელოვანი. ვისთვის როგორ? დროშა, გერბი, ეთნო, ანუ ყველაფერი შენი, რაც შენ იდენტობას ქმნის, რომ შენ გათქმევინოს, რომ ქართველი ხარ და მე მათქმევინოს თქვა, რომ ქართველი ვარ. დღეს თანხმდებით, რომ ეს მნიშვნელოვანი ასპექტებია ყველა. მეტნაკლებად რაღაცა უფრო წინაა, რაღაცა უკან. Მე ხშირად ფიქრობ ხოლმე, რომ მთელი რიგი პრობლემები, როგორც აი სახეობა ადამიანი რო ავიღოთ რა, გავანებოთ ქართველს, ევროპულ, მნიშვნელობა არ აქვს სახეობა ადამიანს, იმიტომ რომ გზნობათა ბუნება მაინც ერთნაირი გვაქვს ყველა, სადაც არ უნდა დაიბადო, გვაქვს თითქმის ერთნაირი ეგო, გვახევს სახეს. ხანდახან ვფიქრობ, რომ ხო არ ჯობია, რომ რაღაცეები პროსტა globalizația ar mi-a dat oricum ar gacres. Mihtuianu, tundați is religiuri aspecte, tundați droșa, gerbi, ro rogort saheoba, ro araperi arasode sa, prosta ro gadao o istorie, scho, iculeba personaje bi, decorație bi, magram ambebi ari suerti da igive, ra, suerti da igive ambebi ari. Rogort saheoba ro ganvitardet. Es paseulobe bi, haraze, cine la paracop, dimeu la paracop, ეგეთი მნიშვნელოვანი უნდა იყოს, თუ დროა ცოტა სხვა რაღაცეებზე გადავიდეთ და ესენი გადავწიოთ. ო, ვერ გადავალთ თუ ეს არ მოგვარდება, იმიტომ რომ ეგ არის შემდეგი პერსპექტივა, მაგრამ ეგ რო გამოჩნდეს, საჭიროა ჯერ აქ და ახლა რაღაცეების გარკვევა. მაგრამ თუ რომ ეგ არის გზა საითაც ვდობია, რომ როგორც სახეობა შევდგეთ და არა როგორც ქართველი და როგორც ევროპელი. Მან ვიცი როგორი მომენტი, მიფიქრი ამაზე ბევრი, მაგრამ მე მომწონს ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახეობა შეიძლება ერთი იყოს, ადამიანი განსხვავდებიან ერთმანეთისგან ყველაფრით და ამით არის უნიკალური. იმის გარდა, რომ რაღაც საერთოც გვაქვს, გვაქვს განმასხვავებელი ნიშნებიც. Ну თავიდან სამყარო ღმერთმა როცა შექმნა, იქ არ გაუვლია საზღვრები, რომ აქ იქნება ეს ქვეყანა, აქ ეს ქვეყანა, აქ ეს ეს ჩვენ მოვიგონეთ და ჩვენ გავაკეთეთ ეს ყველაფერი და ჩვენ დავარქვით ამას სახელი. Მაგრამ თუ ამის ფინალის ბოლო მაინც ისე ვიქ იქნება, რაც დასაწყისში იყო, რომ ეს ყველაფერი პირვანდელ სახეს დაუბრუნდება, შეიძლება ვიღაცის ეგ მეორედ მოსვლაც იყოს, მაგრამ არ ვიცი ეგ რამდენად ანუ ცუდი სცენარი შეიძლება იყოს ვიღაცისთვის. ალბათ მეორედ მოსვლაში შეიძლება კარგი ნარატივის გავატარო და ცუდი ნარატივი. ის არის, ნუ აქ ეს განმასხვავებელი თვისებების ერთობლიობა ვერ წარმომიდგენია რაღაცა, იმიტომ რომ ძალიან ელემენტარულ რაღაცებზე ვერ თანხდება ადამიანები და კაცობრიობა და აი მაგაზე შეთანხმება უტოპიური მგონია. ხო, იმიტომაც აღნიშნე რომ უტოპიური, ანუ მე მგონია რაღაცა ცუდი უნდა მოხდეს. საერთო მტერი უნდა ყავდეს მინიმუმ ისეთი, რომელიც გაგაერთიანებს და დაგანგრევებს. ეგეთი რაღაცა ალბათ ფლანეტელები, რომ კატაკლიზმი, მე უფრო მგონია რაღაცა ცუდი, გლობალური დათვრა, რაც გინდა ის და არა. ხო, ეგ უკვე გასწრის ეს ის. ხო, რაც რეალურია, ხო.
Magasat skepticul a ducul, ben garcoului scupi, Adamian, e bine. Ați globalul dat pe bani? Tawidan s-a amazat sau bari, dar e o mecniere, mama. Am arăsat rezultatul ce credeți, ma ins. Is recomandatie, bilat, mecniere, am gas, am probleme, se scot, se saca o blad, argaitul e sinara. Da, trebuie să ți scadi e problema, mai înțărcte ba, mi-s ca tu alis cineva, da, mai înțicuie tempit, mi-s samcaro. Carda o voli catastrofis, cine conte iar. Da, e gari albat, isro, adamien, magar, ca tweet, șemet cineva, ca oana tweet, ca nad gurebis, haze. Anu is rațmet kebulos, mi-s se sahe, pa mi-s anasodu promet harc sihtis. Isro, racheta mi prinaus dam. Chiar ma halit am atebit informația cu acest cosmos idei, n-am însănat tot o zonă. Zonia varari, xamu bazar varari. Da, da, xob de că imediat de şeug ceva de procesi au cu esro globaluri dat pobat, cu care magvala prins ședegia. Da, es ide albat scuada scua ședegia pusat camurile. Pentru că atunci unda adamian ma mișe să xeb tauiz tauze caigos. Mitu prota patara o debata, te samparo, da, o prometi problema. Anu, meti codna, meti problema, deci. Meti codna, samsuharot, meti problema, adică. Mă mai înțeleg, mi-a dat David Jeruk, ați oprit vă zgada și ne băut țări, ai să-și ori perspectivă și. Mă imedi macro, globalizații, scharzei, când vreau să scharzei, ce ragați, da, mă uțură, pe timp, rog, la peri, nu lăsați statistica să o curăm de. Visi, hoți TikTok 0 gig de, să arăți strani video, să hoare, să te motivați au video, are arăți zaumni video, da, e cu acest tip Jack Fresco, da, este tip, ți-a însă interesul pironul, ba, e cu ici, da, mă ascunde arăți să interviu și am observat, da, marti, ce și mari te vor romeli, da, pe care sunt teli, mă urăm să opriu, mi-am zis, zău, da, bomboș, concretul, da, bomboș, da, tu i-ați am lași, da, tanhați, ți-a video. Tertmetit lis, harjiarum, telm soplio, șim șieri, aricos arabino. Tăuțe, uite, s-au șechit, ho s-o sadda gwendra, ho s-a gada uhuie, tim xidan, umilis prosto sorigza, ranu, a priori sorigza. Da, ho s-a rupicro pro, plea dragat să ni toari. I, ai, tu n-ați zis rachetis, gamos, s-a steli biuget, opnis, ma cu el a pesura, și le armoi pros. Ca, e să checit, ho mag. Moclet, ceva la paracovdit, am religie, dar la ce am mai pauzit și medicină, am odhituit și teva, da, madlum, odhituit și teva, da, ce am tauzit, da, iți vor arăta ucnauri procese. Kada paseba s-ar da orc, pro fundamentalul în greoare, dar la ce am zis, rați megunarovit sodi, da, sub stil obholme, ce am tuit s-a interesat, da, mi-a nimic, ne-a sakit regaviaro. Doar beuri azri mă uismino, ram. Tristez, lichima, că se tișe, că tu asacutar tautan. Ror, cui Adam i baus? Da, or cui Adam i da, imito da, or cui rob, sneba, da, mie nicem. Tu ești ragața, ki decota ufro, schoasa pe hurzia, vidre, caci calida, genderi, da, ragațe. Rar, nișnul, su anumit, dar o camezardos, argi caci armin, da, martoi, o să te bi, argi sahiobi, argi buhalteric, argi echimi. Eha, macra, rața, tweet mizaniro, minda rogurme, argi, adamiani gauzardo. Arak argi mokalak, eskuela pericele, minda rog, adaucio, isic, eseț, ara. Argi, adamiani, minda, da, mitomas, da, orcui adam. A reacțeus, adamians, șenias rit, rog, argi, da, sudimere, miuhdet, vopsi, adamianat. Da, arak argi, acat, argimat, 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 ar, prosta, adamianat, ragu acțeus. Mă ucidilo pe scola perica tavala, gotharoze, romere, este instrumente pe gama vicheno, al zrdis proces. Ce e robit ca o turi magidama, ca dat aia se haria ragațe. Egis moment, e rodisat, eha, ari proces, iar am mărit o șenzrdi, șenșus, șenișul, zrdis. Oria zriara, oria zriara. Dar omna, e moment, e rodisat, șobelișul, zgazrdis. Mere, ecuari harkis gadahta, da, ca ketoro, deset, șfilic, srtiș, șobels. Agața, ahali tuisebe, ahali informația, da, edelis magiurat, hidebi, octet, mentan, da, urtier tobari. Da, harmonia, deset, mizinaclicici, argicici, magram, șenie, da, gigwars, clienat.
და იმისთვის რომ ადამიანმა ადამიან ყველაზე მთავარი არის რომ მას ალბათ უნდა კონდეს ძალიან ბევრი არჩევანი. აი მოცემულობა სამყარო თავის უსაზღრობით რაც შეიძლება უფრო დიდ სურათში აჩვენო. Და ნახო. Და უკვე ეს პროცესი როგორც თავში აღნიშნე, შენი გაზდის წინაპირობაც არის, არა მარტო რაღაც ხო საკუთარ თავსდი. ეგრე არ არის? ორი აზრი არა. Ანუ შენს ფესს, ასე ვთქვათ, რწყავ, რომელიც ნაყოფ უნდა გამოიყოს. Ну, а, ეს არის რაღაც ადამიანისთვის ბიოლოგიურად რო შევხედოთ, რაღაც სიცოცხლის გაგრძელება და მეტაფიზიკურადაც რო შევხედოთ, ის რო აღმოჩინა რომ მაგალითად არსებობს სიკვდილი, ეს შიში მან ესე თქვა დათრგუნა იმით, როდესაც შვილი გაუჩნდა და რაღაცნაირად საზრისი გაჩნდა, რომ ტოვებს მის გაგრძელებას. Და კაცობრიობაც ამითი არის ძალიან საინტერესო, რომ ის ყოველთვის რაღაცა წრეზე მაინც ტრიალებს რა. არაფერი მაინც არ ახალი არ არის, იმიტომ რომ უძღები შვილის იგავიც რო გავხსეროთ, იქ რაც ხდება ჟანრულად, რომ იგივე სურათს და ფაბულას გადის ადამიანი თავის ცხოვრებაში, ბუნებრივია მასშტაბებშია განსხვავება და გარემოებითი სხვაობებია. სხვა მხრივ დაახლოებით იგივე სცენარია, რაც იქ. Ახლა ფრაზა გამახსდა ის, რაც მამას უნდა. შენზე მოწებებული ძალიან ცნობილი ფრაზა და დერსკი ფრაზა. ხო, ხო ხდები მაგას ფიქრობ რა, რომ მე არ მქონია ეგეთი აღზრდა საბედნიეროდ, მე გამიმართლა, რომ რაც მამას უნდა პონტი არასო ეს არ ყოფილა რა. ეგ არის სინამდვილეში არა მამებს ეგ სიმღერა, სინამდვილეში ეგ სიმღერა არის შვილებს. უბრალოდ რაღაცას თვარეს რომ მიუთითებ, თითს არ უნდა შევხედოთ. ნაშემდო თვარის იგივე რომ მამიდან ჩვენ დავინახოთ ის ვისაც მიმართავთ შვილს. მამალმაც თავისი თავი ესე თვითყოფადობა თვითონ უნდა შექმნას, თორე ცხადია ყველა მამა თავის შვილს იმადად წესებს გადასცემს, რისიც მას ჯერა, რაც მისმა ცხოვრების პრაქტიკამ გამოწრთო, ეგრეთ წოდებულ მორალის სახით. და მაქშიშებში ვარ ზუსტად ხდები, აი მორალი და გამოწრთობილის რამდენად სწორია. არა, მე მგონი გენი არის რა. ხო, მესმის ეგ შიშები, მაგრამ სწორია ალბათ, უფრო მაკეტები მიხრები, იმიტომ რომ ეს რაღაც ეს ქცევითი ნორმები ჩვენ არ მოგვიგონი, ეს ხო დაგხვდა. ანუ ამ ნორმებმა რაღაცა ტიპის პრაქტიკა გაიარა, ძალიან მრავალწლიანი და საუკუნეები გაიარა და ეს მოვიდა, ხო? თუ ამაზე უკეთეს მოდელს მოვიფიქრებთ, შეგვიძლია შევცვალოთ. ხო, აი ეგა, თუ უკეთეს მოვიფიქრებთ. თუ ჩვენ ვერაფერს მოვიფიქრებთ ახალს, უარყოფა გასაგებია, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ მაშინ უნდა ჩანაცვლდეს რაღაც ახლით. ხო, თუ მისი ჩანაცვლება შეგიძლია, რაც არ უნდა უარყო, ის მაინც არსებობს. უბრალოდ შენ უარყოფ, მაგრამ ის არსებობს. ბაზარი არა. და დიდი პროცესები მოდეო მე როგორც საინტერესო ჯერ 4 თვეა და უკვე საინტერესო პროცესები არის ჩემ თავში ბევრი რაღაც მოხდება რომ მოვდიოდი რამდენიმე დღის წინ უფრო სწორედ რა რომ მოგწერო რომ დავგეგმე და რაღაცეები ერთ ჩემს ახლო სოციუმში ვსაუბროდი ვიყავ შემდეგი სტუმარიო რა მოკლედ და ნუ დეისაძე მეთქი და რაღაცაზე ვსაუბრობდით რა შენ შემოქმედებაზე რაღაცეებს და ესეთი უცნაური ჩემთვის უცნაური ვიღაცისთვის შეიძლება ძალიან ისეთი ნორმა ფიდბექი იყო შენს პერსონაჟზე და შენ შემოქმედებაზე რა. კარგ ნარატივში, ქება დიდების კონტექსტში, ესეთი ბანდ ფორმულირებას გავაძროფ. შენს დესტოზე მაქსიმეს და კიდე რამდენიმე არტისტი თქოს რა, რომ მაგათო ტვინი რატო აქვს ვიციო, გახსნილიო, რამდენიმე კაცმა თქო. რომ ეგენიოს სწორად იღებდნენო, სწორ ნარკატასო რა. თულცეთ მეთქი მან და მეთ ფორმულირება იმდენად მებანძა ხო ხდები რომ იმდენად მებანძა ფორმულირება მაგრამ სხვა რაღაცა ჩამჩა რა რომ ზოგადად შეიძლება მუსირებდეს აზრი სადმე რომ გონების ფორმირებაში და ადამიანის საინტერესოობას განსაზღვრავდეს მიღებული გარე რამე ნივთიერება შე როგორც გონია რომ უფრო ისეთ სოციუმში ჩახედული ვიდრე მე სიტყვაზე ვინც
შეიძლება უფრო მოიხმარდა ისეთი შემოქმედია, მე ძალიან შორს ვარ. მე ვაფშე შორს. საზოგადოების ყველა ფენას ვიცნობ და ძალიან ესე თქვა, რაც შეიძლება ღრმად, იმიტომ რომ მე ეგაა ჩემი პროფესია. აი ზუსტად მაგით. პროფესიული კუთხით უყურებ ამას, რომ რაც შეიძლება ბევრი რამ ავიღო ამ ყველაფრიდან, ანუ ხასიათები გარემო, მაგრამ კითხვა არის რომ რამდენად აუცილებელია ეს აუცილებელია რამდენად ზოგადად ფაქტორია ნიჭის მინუს ნიჭი რო გავაკეთოთ რა ნიჭი ალბათ გონე რომ არანაირი ფაქტორი არ არის საერთოდ მე ვიტყოდ ხო ხო რა თქმა უნდა ანუ სისულელია რომ შენ ქსელოციბინის ხარზე გახდე ნიჭი სიტყვაზე რა თქმა უნდა სილოციბინი არის და ამდენი ხალხია და ეხა მაშინ ყველა ნიჭიერია ვინც ხო ვალარე არა მიიღო ან გინდზომიერად რა რეფორმა იქნებოდა ქსელოციბინი რო განიჭიერებდეს გინდზომიერად გინდუზომოთ ხო ვიღაცები ესეც ანუ ეგ არ არის განსაზღვრული საერთოდ და პირიქით მე ვიტყოდი რომ რაც უფრო აქედან შორს იქნება ახალგაზრდა და ხელოვანი ნებისმიერი ადამიანი უკეთესია, იმიტომ რომ ის რაღაცა უფრო მეტად დაუახლოვდება. მაგრამ გარომანტიზირებული იყო პროსტა რაღაცა. გარომანტიზირებულია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად არტისტი თავის ლირიკებში ამ საკითხებზე საუბრობს, ხო, რაღაცა ამ ესე ვთქვათ, იმიჯს თვითონვე თავისი თავი თვითონ იკრას. რატოა ეგეთი ტერსკი? ანუ აი რაღაცა ეს იყო რაღაც მოსახდელი ბატონები ვითა, ეს უნდა გაიაროს საზოგადოებამ, რომელიც შეიძლება შრამი დატოვოს, გაგამწაროს, რაღაცას რთულად გაიარო, მაგრამ ეს მოსახდელია რა. და ეხა არის, როდესაც ამაზე მაგალითად კომენტირებდა ხელოვნება გარკვეულ პერიოდში, დღის წესრიგში იდგა, რადგან არსებობდა და ეხაც არსებობს ეგრეთ წოდებული ნარკოპოლიტიკა, რომელიც მაგათად არასწორად ექცევა ადამიანებს, ხო? ამ კანონის შეცვლისთვის და გასაუმჯობესებლად ეს პროცესი რაღაც ხრივ საჭირო იყო, მაგრამ როდესაც ახლა ხელოვნება თუ აქ დარჩება, ანუ ზოგადად არტისტი, ეგ უკვე სტაგნაცია და არაფერ კარგ შედეგს არ მოიტანს. მაგრამ ძალიან საფრთხილია, როდესაც ამ მესიჯებს, რომელიც სხვა მიზანშია და მიზნებული აბსოლუტურად სხვა კონტექსტში ხებულოს მაგალითად მსმენელია იგივე რაც თავში იკითხე რომ ეგენი იმითო წერენ კარგ მუსიკას ხო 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 ეს არის ძალიან ზერელი ხედვა რომელსაც საერთოდ ისეთია არ აქვს შინაარსთან კავშირი პირიქით ხელოვნება არის მაგ აბსოლუტურ სიფხიზლეში ეგ არის თუ მან მიხვალდა მაგას იპოვი მაგ მარგალიტებს машин ხარცდიე თორე ეგ ძალიან მარტივია ხო რაღაც субстанციებით რაღაც ხელოვნების ძიება რაღაც ქვეცნობიშტეში ეს უბრალოდ არის ესე ვთქვათ პოეზია ესე რომ ვთქვათ რომელიც შეიძლება ლამაზია მაგრამ რეალობასთან კავშირი არ ქონდეს თუმცა გადის ეხა ეგ არომანტიზირებული ფორმა მაგის როგორც ფიქრობ თუ ჯერ შუაში ვართ აა მე მგონი ნელა გადის აი შემოქმედებას რო გადახედე არა გადის ეგ იმიტომ გადის რომ ეხა მაგალითად ძალიან ესეთია მოდაში შემოვიდა ეს ჯიმი და ვარჯიშობა და სპორტ დარბაზები და ხო კარგია როცა ამის ესე ვთქვათ რომანტიზება ხდება იმიტომ რომ ვიღაც შეიძლება სპორტსმენიც არ იყოს მოწოდებით მაგრამ მოუნდეს და ნებისმიერ შემთხვევაში სიჯან საყესთან არის კავშირში და უფრო ახლოს და ამიტომ კარგია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ესეც ნელ-ნელა რაღაცნაირად გაივლის სხვა სახის მიიღებს. ოი, ხილული შედეგია თან ხო ხვდები, ყისიერი ეფექტია ერთი. კი, ნუ იგივე ხალხი თუნდაც რომელიც 5 წლის მაგალითად უფრო აქტიურად ვიყავი საკლუბო ცხოვრებაში ჩართული, მე უკვე 2 წელია უკვე თითქმის საერთოდ არა, თუ არ ჩავდრი დიდ ფესტივალებს, სადაც აღარ არის ჩემი სფერო და აღარც მაინტერესებს, იმიტომ რომ ის რაც მე მჭირდებოდა იმ გარემოსგან ეს მე წამოვიღე, მივიღე და ამას ახლა ჩემს თავში ეს ყველაფერი ფილტრაციას გადის და ამაზე ოდესმე დავწერ მოუყვები ძალიან ცლად. და მაგრამ ეს მაშინ ახალი დაწყებული იყო და თანხვედრაში მოვიდა ერთმანეთთან საკლუბო ცხოვრება, კლუბების გამოჩენაც ეს აკრძალული субстанციებიც ეგრეთ წოდებული რეიკულტურა თან ჩვენთან ყველაფერი დასავლეთიდან რაც მოდის
ხშირ შემთხვევაში ამის კალკი კეთდება და უხარისხო და ცუდია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რაღაც ნაწილში ჩვენ ავთენტურ ხას პოულობთ და ჩვენს ას ქმნით. ესეც შეგვიძლია. აქ უკვე ნიჭზეა დამოკიდებული რა, თორემ ყველაფერი ეს ინფორმაცია რაც ესე ვთქვათ საბჭოთა კავშირის დროს ხო რაღაც რკინის ფარდა იყო და გარკვეული ინფორმაცია რაც შემოდიოდა ეს გადიოდა ფილტრს და დანარჩენი არ ვითომ არც არსებობდა არც ვიცოდით ხო ეგ რაღაცები დღესაცა ჩვეულებრივად დრო რაც არ უნდა ვთქვათ რომ თავისუფალი გარემოა და ინტერნეტი გვაქვს არსებობს გარკვეული ნორმები და ეს ინფორმაცია რომელიც მოდის და ჩვენთანაც უნდა შემოვიდეს და ამან რაღაცა თავისი კვალი დატოვა საზოგადოებაში ამ პროცესსაც გავდივართ ჩვენ ოღონდ ხშირად დამახინჯებულად მაგრამ ეგ მომენტია რადგან ჩვენ ხოლმე გეზი გვაქვს დასავლეთისკენ და პოლიტიკურ კონტექსტში უყურებთ ამიტომ ყველაფერს ამ კონტექსტში უყურებთ და ყველაფერს ამ კონტექსტში ყურებ არ შეიძლება ანუ ეს გადაზილვა ეს არის კონკრეტული შენი პოლიტიკური ინტერესი, მაგრამ მაგის გარდა სხვა ინტერესებიც გაქვს, ხო? რომელიც მარტო შენია. ეიაპ. რთული მისაღებია. გვაკითხები. სანამ გადავოთ. ესეთი კითხვა. აბა. თუ ყოფილა ისეთი მომენტი თქვენ ცხოვრებაში, რომ კრიტიკის გამო აიღეთ პაუზა. ან თუ გიფიქრიათ შემოქმედებაში? კი. ან თუ ქონდათ ის მომენტი, რომ მოდი გავრჩელდე და საერთოდ აღარ ვაკეთო. გავქრეს. დაიწყე. ხო, ეგეთი მომენტი არ მქონია, იმიტომ რომ ეს კრიტიკა ძირითადად ჩემი გამოწვეულია, ანუ მე წინასწარ ველოდები ამ კრიტიკას და არაფერი მანდ მოულოდნელი არ არის, რომ მე ამან დეპრესიაში ჩამაგდოს და რაღაც პაუზა ავიღო. პირიქით, უნდა შეგეძლოს ამ კრიტიკის შესასაგებლოდ გამოყენება, ამ კრიტიკის გარდაქმნა რაღაც სხვათ, რომელსაც ისევ ხელოვნების სახით დაუბრუნებ კრიტიკის ადრესატს. ხო. მაგას ნიჭი უნდა ის. კი, ანუ ის რაღაც ნასროლი ქვებით და ტალახით შეიძლება შენი ტაძარი ააშენო, ასე პოეტურად ვთქვათ. და არ შეხვიდე იმ ბრძოლაში, რაშიც გიწვევენ და გეცა გიხმობენ. შენ მეუ ჩენი გზა გაქვს. ამიტომ კრიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კრიტიკა არის მნიშვნელოვანი, როცა მას აქვს არგუმენტი დასაბუთება. აი, ძალიან დასაბუთების გარეშე არ არსებობს კრიტიკა, მაშინ ან ბოღმა, ან ჭორაობა. ან ჭორაობა, ბაზარია. როდესაც კარგი კრიტიკა დასაბუთებით. ხშირად გესმის კარგი კრიტიკა, მოდი ესე კითხავ. მე მაგრაიშვილია სამწუხაროდ ხო, მაგრამ არსებობენ საპედიეროდ ისეთი და აუცილებელიცაა და იმიტომ იმედია. ეგ საბოლოოდ შენ განჯანსაღებს და უფრო ძლიერს გხდის. რაღაცა мотиваციას გიზრდის და ახალ შენ თავს აღმოგაჩენიებს, როცა ჯანსაღი კრიტიკის თუ ეგო მიგიშვებს მაგამდე რომ ეგ მაგას დაარქვა ეგ რო ეს არის ჯანსაღი კრიტიკა, მაშინ ეგრევე მოქმედებს რომ ეს შენზე კარგად იმოქმედებს, ანუ განჯანსაღების პრინციპი. ამის ეგოს მოთმინერება უნდა შეეძლო ეგოა ყველა ადამიანს აქვს, უბრალოდ რაღაც ეტაპზე მაგაზე მაღლადგები. ну хо уртулеси процеси ара уцилове მე არ მქონია ანუ მე გულწრფელად ვიტყვი ალბათ მე იმდენად ზერელი აი არგუმენტი ახსენა რა მე იმდენად იშვიათად ხედავ ხოლმე კრიტიკაში რაღაც არგუმენტს თუ ხედავ მაქსიმალურად ვწtildeობ რომ ჯერ გავიგო რამდენად რელევანტურია და გავითვალისწინო მაგრამ ну მე არ მქონია ვერ შეგაცოდებ თავს და ვიტყვი რომ მე ყოფილა მსხვერპლი რაღაცა ბულინგის რაღაც არა ჩემს მიმართი ყოველთვის იყო რაღაცა ან რაც ახსენა ჭორი ბოღმა ან რაციონალური რომელიც მე იმენა მჭირდებოდა იმ მომენტში და დღეს რაღაცა არ მექნებოდა ისე დარასკვლადებული როგორც მაგ შესაბამისად ну ამ კითხვაზე პასუხი შემოძმაო ასეთი იყო გვაქვს შემდეგი შეკითხვა და რა იყო ეგრე თქვათ ანუ თქვენ ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიცგი რამაც საშუალო მოცათ რომ ესე პროფესიონალურ დონეზე გაგემვითარებინა თქვენისაგან რამე მოვლენა ანუ მოვლენა ან რა იმე ესეთი ხო ნუ მოვლენა სიტუაცია იყო რამე ერთი შენთან ერთი ეგეთი რო გახსენდება რომ 10 წერტილი არის შვილი შეგიძლია თქვა განცდა და ჩემ შემთხვევაში არ ვიცი ეგ განცდა ამიტომ ერთი კონკრეტული მოვლენა ესე ვერ ვიტყვი რომ რაღაცა მაგრამ ბევრი მოვლენების ერთობლიობამ განაპირობა ეს რომ რაღაცა ინტერესი როდესაც გაქვს რაღაც გარკვეული მიმართულებით და ეს მიზანსცენა დაახლოებით იცი საიტკენაც გეზი გაქვს
cum telșens resurs mașidep. Nu, răceleba meti miro, miscanda, programul itard. Ce am și într-o așa, poezia da, cartul e naico. Am alit să-mi acit huli, țigni, lexi, poeti, tauida, nahmocenai, o ce-mi tuis. Ca în cartul e nis, ahali, ahmocena, ahleburat, acit hua, ahleburat, ca și releba. Dar ați met, mă gata, kebul, puprom, artul ihte, bada, tanaduilit. Era mere. Tulit da, tulit. E tipul lui Surat Kai Game, arcețarul na gaudes, da, hali unda moigono. Meores hriu, unda moigono magram, ragața ca o șirim masanat, zuma condes, ragața ședkes medium. Me moulene tajaciu ruau, me moulene sarda oricum. Ce-am scorba și cu energia, da, mi-a nebi. Visi gamocheni, șemdeg dai bolo, როგორც ereclama sen, aiha fundamentaluri, sule bahteba, da, amis feedback, scavacete post factum, ragața droismere, aiha geradria, ragața e bise pase bangonia, ragața e da pe rulisi sule leikneba, aiha șem scoreba și un adamianebi, visma storma, situam storma, gamochenam stordros, momca pizgiro, meketevina, ragața schoharisci. Arda o sahele, sahele da guare, smagram nu e supro adamianebi, unda ara concretul ragața moulenebi. Ai, și unde gira guac? Coniat, cu el notesme emoțiuri, tanțul. Cadațoara, să se zahian, ce mă cum e de vași? Cadamțoara, ha? Da, riscam. Existe procese așa leba care te arceante, este aragunia, risode, smartoșen, itzode, mitoro, argint, amis, cam o cenă, da, existe procese iar om intimuria, da, arceteba și în staus. Dacă te rămâi și leba, o să roți răgaza să acetem să am tit șomas de resurse, da am ședegi, îmi denat mocțon să dacă am opilepsro, ața ca ca da ițu, uite mere tauidan ițrep. Dar arsebobs gamopituat, romelic romnistat auțilebelia, bevri informația, im mimartulebit, ram mimartulebași ți xar, magrat tu cer unde kithulob de da tu muzica აკეთებ ბევრ მუსიკასაც უნდა უსმენ. ეზეური ერთმანეთს არ გამორიცხავს ახლოსა, მაგრამ ანუ იმ უელში რაშიც ხარ, დაიცადე რომ რა შეიძლება მეტი ინფორმაცია კონდეს. ხო, ანუ პროცესი ხო გარდაუვალია. ანუ ადრე თუ გიყო მაინც მოგეწევა. აო, კი. ყველა პონჩი გადაიწვევი რა. ან გამოფითვა გექნება, გააჩნია რამ ხელა დროს გაიწელება, ეხა ეს ყველაფერი, მაგრამ გონია რომ გარდაუვალი პროცესია. თუ შეხარისხში გინდა რაღაცა აკეთო და ამას თელში რესურსი თმე გონებრივს დრო ყველაფერს ყველა პონჩი გადაიწვევა. კი, იმიტომ რომ ყველაფერს რაღაც ლიმიტები აქვს, მაგრამ ასევე შეგიძლია ამ ლიმიტების განახლება და ხო, აი ყველაზე მნიშვნელოვანია ბაზარი. დრო ეს შეიძლება იყოს რაღაცა მოვლენა შენ ცხოვრებაში, რომელმაც უცებ აღმოაჩინე რომ კი არ გადაიწვე, ეხლა იწყებ. ეხლა იწყებ, ხო. ეგ უკვე მე შეფასება. მე არ მქონია გადაწვა, მაგრამ ერეკნას ხო გამოფიტვა. მე მგონია რომ ეხლაც მაქვს, ანუ სუ ეგ მაქვს ხოლმე რა რაღაცა ეგ კვარტალში ერთხელ გამოფიტვას ვებძვი, შემოქმედებით მენტალურს, სურვილს, მოტივაციას, დისციპლინაში გადამყავს, ანუ მე სუ გავდივარ მაგ პროცესს, მაგრამ გადაწვა კლასიკური მაგაგებით, რაც იმედი ერთ-ერთიგივე გაგებას ვდებთ. Mă am coni, arăt ce sunt coși. Da, mă ierti, kit hozda, desert de gada, ora. Tu tipi criat, an tu geșinia, ti mi s-o, tu ești mâna ce am mâna, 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 tu ești și ulița, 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 și შვილსკი არა და შენთვისაც ეს იქნება უხერხული. მაგრამ ზოგადად გამოთქმა ალბათ ისეთია მორალურ კატეგორიაშია, როდესაც კარგი მამით ამაყობთ, ცუდი მამა თუ ყავს, გვეყარება, მაგრამ შეიძლება ვერ ვიამაყოთ. მაგრამ ნუ მამა ქვია. ნებისმიერ შემთხვევაში ორი ცალცალკე პიროვნებაა, მამა, შვილი. და ამიტომ მართებული არ მგონია რაღაცა ტიპით მამის შეცდომაზე შვილს მოვთხოვოთ, ან შვილის შეცდომაზე მამას მოვთხოვოთ, იმიტომ რომ ეს ორ სხვადასხვა პიროვნებაზე საუბრობთ.
Amazat biologiuri cauciri, șeleba condet mama șiloba, magram, ros, hada, hada, miani. Ar opit schoreba și hohte biro, magden, magden, saravina picros, ra. Sam suharot. Mag logica, tauși, beuri argaia, zreps. O, mare, șilam de șehar, da, pirul, jobiaru, șilam, cuetos, bili. Sunt sa me, este șemilot, coro, me, ehla, funcția, hoți, opție, și eu ce agemate, barat, update, ruga, câte, barat, ce am mai ta funcția, rașe, am cinieți, ragațe, biți, au șale arhse. Dar atunci, ce prost ai trebuit să-i picre, ba uși stai, te tu gavi, cum te-am vizit, da, picre, ro, am inteles, arga ustor de vatco. Ramdina, Jan Savia, magazin general mi picria. Magram, ai ragat să post factum și eu hedero, oțiți li s dami, hama sucurebs, da, ragat să titco să arga ustor de vot. Arbiți, am dinat, sorry, Kenny. Magram, meha titco să ai prismat, la toga s dami, mataro, ragat să ieși armindero, sabolo, geam și imedebi gauțul de est, cum se cere arțuiți la și unda gauțul. Am dinat, a halia, roverți, că un pormire bule arma cazri, mara, ragat să egeti, me, o să-mi toa și dami. Ai, gada, uite, modi, madlo, așa, că trebuie să stui, desertul e zahit, ce e bia home, era bolos podcast, și zirita, o e home, pilmeps, tumca, sam șen am bob, sam smem am bob, mi se va cateva ca pișanat teva. Kneba us pilmi, os, kneba us oameni seriali, musicaluri na mușevari, albumi, igni, ohte, radzga, gistor, de baraz, ma urebel ma, ca astor, epsro, dro, da, harjos, ragața este tiursiam, uneva smim, epsram, dai, mă scrie nebii, mă scrie nahul, jasna. Cignep suitui, da? Da, muzica sa suitui. Da, filmeps, didat se martă la aru, ure, prometi dros, textanul tieto bașic, am rogon șurs, șeni. Da, izi, da. Polu perioci, terti. Elaze, neseti ștam beci, da, ui, e hauki tulop, da, roit, ui, no, titi literaturi, zalas, rocrcno, mari literaturi, no, mari, tauisi. Trocir de baro, mihui de da, helși ai. Ho, arăta. Sori trocir de baro. A doua ce a dat ga, în momentul, John Steinbeck, Mrishane, Bism, Tevne, Biar, este Ticigni, oameni sunt americuri, literatorul se certim tavari cu acut hedia, este Ticigni. Ozdatian se lepši ga movida, didi depresii sa periodi, romeli, sunt denat magrata, ce s-a mașin de la opas aic, atam socium, sro, magazin magrado, era perioada mogi, oba, imkwe, nișe sahe, romeli, sa-ți mego barse zahe, romeli, ce ni strategii ulimok au șirea. Magram, ce matche sahe, vergau igept Hollywoodit, holot. Matche sahe, quala ze gargat, obian mati didim cerlebi. Da, ik chan zustat mati hasiati buneba, da mati tu sebebi. Am cik shiro deset, este gnigama uidat, akrzales, tacu esta, am denimet el și mices Nobelis premia, am cik. Comunistul s-a odebnit, îmi dau rog, utitesi, tanak znobaka, moicina, mașindeli, mușata clasis mimar, klehebis mimar, romlebit se sečeni, adres mauvitine, da, aris, soplebit, da, gaușes, shuaștači, hilisakre, patradanis, mica, bankma, ai hoi, džarit. On de zari, da, sacrisi, ai amuela, ai sacrisi, slebier. Gorčam, scot Didi Puli, ta capitali absolut, el a pierdut rațul masc in daud geba. Tundat sa etlian dit sopels, romeli sub rol de set, frabivit, care es, s-a dat scoaș taci. Hoda es igniari, zahan magari, teli procesi seti omnuscolia, kitwist, uela surcem. Am țigns. John Steinbeck is Mrishanebis Mtevnebi. Abaton. Uah, ese tiragat smer mere kha rogor dava miçepu qure imas tamasas chem chem ircheva nakhet ekha ra ikneba. Nakhet Tomi Jerry da khlo tegeti gadasva ikneba. Kai, me unakhe ame filmebshi gadavinatsvleb. Tamashi Tetris, kho vitsit qol rogor legenda tamashi, kho uprimitivulesi, mara nu legenda, me ar vitsodi ro sabchota kavshirchi sheikna es istoria, me ar vitsodi da filmis kvia Tetrisi, ari nu khatrul biografiuli daakhloebit, rogor sheikna es tamashi,
და როგორ კეტავდა საბჭოთა კავშირი მის ფრენჩაიზებს, ან როგორ უნდოდათ რომ ეყიდათ და მთელ მსოფლიოში გამოიშვათ. იცი როგორი ფილმია? საინტერესო ისტორია რა, თან თუ გევასება ეგ ეპოქა, ნახავ როგორ იბრძვის ერთი მარტივი გამომგონებელი რაღაც საშინელ კომპიუტერზე, რო გამოიგონა ეს თამაში რუსი, KGB როგორ არაყიდინებს ამ საავტორო უფლებებს და ამერიკელები და იაპონელები, ნინტენდოს წარმომადგენლები როგორ ცდილობენ რომ გაიტანონ და ეს ნამდვილი ამბავია რომ true story არის და ბლოკბასტერში გადადეს, ანუ როგორ გააპარეს ტიპი აეროპორტიდან გონკაობებით და ნუ ძალიან საინტერესო ამბავია, ასე რომ მე დაგიტოვებ ამ ფილმს. დამიჯერეთ ერთი საღამო, ისე 2 საათიანი სიამონება გელოდება. ტეტრისი ჩემი პირველი რჩევა. მეორე. რამცუ რამდენი უნდა ურჩი? კიდე ორი. კიდე ორი. კიდე ორი შენ, კიდე ორი მე. მეორე ციგს ვიტყვი. მეორე ციგნი არის სამხრეთ აფრიკელი მწერალი ჯონ მაქსველ კუტზე, რომელიც არის და ასევე ნობელის პრემიის ლაურეატი, ცოცხალი ავტორია და ბუკერის პრემია აქვს ორჯერ აღებული. ესე რაღაც არ ხდება ბუკერს ერთხელ გასცემა, მაგრამ ნუ ამ კაცმა სხვა შანსი არ დატოვა. კაია რომ ამ წერლის წიგნები ჩვენთან ბოლო წლების განმავლობაში ითარგმნა და ეხლა გამოვიდა მისი ერთ-ერთი მთავარი წიგნი, ახალი გამოსულია სერია ლიტოდისეიდან ბარბაროსების მოლოდინში. ესეთი ტექსტი. ყოვლად სული შემძრელი ნაწარმოები, რომელიც არავის დატოვებს გულგრილს მიუხედავად იმისა, რა ჟანრი უყვარს და რომელ ლიტერატურულ ქვეჟანრში გრძნობს თავს კომფორტულად. ეს არის წიგნი, რომელიც ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ლიტერატურა უყვარს, აუცილებლად შეეხება და მასში ძალიან დიდ, ესე ვთქვათ, შთაბეჭდილებას მოახდენს. ორივე ციგნი, რაც თქვი, ქართულ ენაზე თარგმანი არის. კი, ახ სხვადასხვის, ხო, ორივე ახალი თარგმნილია. მე ორივე ციგნი. ანუ, ვისაც ენის ბარიერი გაქვს და რაღაცა ქართულად შეუძლებელი წაიკითხავთ, ერთხელაც მითხარი ავტორი და სახელი? ჯონ მაქსველ კუტზე, ბარბაროსების მოლოდინში. აბატონა, ესეც მეორე. კაი, მე ჩემი მეორე, ისევ დავაგდოთ თამასა. ესე იგი, მისტიკა ვისაც გიყვართ, Netflix-ის სერიალი გამოვიდა, რომელიც მორჩა უკვე 8 სერიაა სულ. ქვია გილიერმო დელ ტოროს უცნაური რაღაცების კაბინეტი. აი ესე ქვია 8 ნოველა, სადაც არის აღებული რაღაცა 19 საუკუნის ბოლოს არსებული ამერიკული რაღაცა ავთენტური პატარ-პატარა იქეთ ფოლკის მითები რა, რომელიც არის გადაღებული ძალიან დერსკად. ო თვითონ ამბავია რომ ერთი საიფია სადაც ეს 8 ნოველა დევს. სხვადასხვა რეჟისორია 8 ნოველა, სხვადასხვა რეჟისორი ყავს და თხრობის მანერა შესაბამისად აბსოლუტურად განსხვავებულია, ხელწერა განსხვავებულია. ვისაც გიყვართ მისტიკა, ფენტეზი და დრამა, ისეთი მიქსი არის რა. ორ კარგ საღამოს რო გაგატარებინებს, ასე რომ ჩემი მეორე ჩევა იყოს აბატონო ეს. და მესამე. მესამე ციგნი იყოს ჩემი ბოლო ციგნი საქართველოს მოქალაქე, რომელიც პანდემიის პერიოდში დაიწერა, რომ როდესაც მივხვდი რომ ჩავიკეტეთ და რაღაცა დიდი გამყინვარება დგება, ანუ რაღაცა სათუო მომავალია, რაღაცა უნდა მომეგონებია, რაშიც მთელ ჩემს ენერგიას და გონებას გადავრთავდი და ესე გავიდოდა დრო, ანუ სხვა შემთხვევაში გარდაუვალი იყო დეპრესია და რაღაც საშინელი დრო იყო. თითქოს დიდი დრო გავიდა არა და ეხლა ხანს. კი და ეს ძალიან ცხადი გახდა, რომ ან ესე ხარ, ან რაღაცა უნდა. მაგ დროს დავიწყე მაგ წიგნის წერა, ეგ არის ამბავი, რომელიც ძალიან დიდი ხანი მდოდა მომეყოლა, მაგრამ ვეძებდი ფორმას, როგორ უნდა მომეყოლა. ხო. რომ ისეთი ენა მეპოვა, რაც ამ საქმელს არ გააფუჭებდა, ფორმა არ ჩაყლაპავდა შინაარს. და ეს მთელი ეს 2 წელიწად ნახევარი ამ ტექსტმა ძალიან კარგად გადამატანია. საერთოდ წამითაც არ მომიწყენია, რომ დამთავრდა პანდემია. მთელი პანდემია მუშაობდი? კი. სულ არის 100 გვერდი, მაგრამ ეგ ძალიან ნელა და დავარცხნილი წერდი, რომ რაიმე ესეთ ლაფსუსები ბევრი არ გასულიყო ტექსტში და ეგ პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაგით, რომ ერთი რომ დამთავრდა და გამიხარდა რომ პანდემია დამთავრდა, მეორე ის რომ ტექსტი დარჩა ამბავი, რომელიც იპოვე ისენა რითიც მოუყევი
am zis că am sacartulos mocala, că e timp, se va cire romani și guzle, uțotot, e timp, bauia, romelic, ce nu a fost scopaze, poliție, listă, poliție, uțotie, toba. Auțile, blat, că mi-e de vreo, a fost mamala și gada, vizel, sacartulos mocala, că bolona mușevaria. Tie. Mi se merea pe regele, ha. Ok. Badoni e regle autoria gerare, aha, da mira da auto, modi anime, japonuri culturis monawar, ce ule brivi mona, anime e vizgan sa putrebi, anu arna huli monawar, da, almoacini, ahali, snauri și oneniari, este tot a psihologii uri, cuia și întui sucudavi, și ele va vinvez gina haut. Este istoria de damița, srogor moiurine, patara burti, spero, romasa țara, araperi, spero, arts, hasiati, arts, me, araperi, arac, da ușualot mastan turame și heba și ședis da cudeba, isireps, mi sahes, mi se emoțiez, da axeleps, mi schorebas. Zalian ucnauri animea, me ore sezon, sota ga apapsoi, mare pirul sezon și ucureb, vis sa animeșnic evihart. Imdena tu snaur, trobis, manera, sro, a cam de mea armina haus. Coniar, ela peri na nahima ca nimeni și zgau si mea peri armina haus. Aserom, mesa me ce merge ceva, ego, anime, șentuis, ucuda, vizusta, inglisul, talma, sus, sus, fana era tamar, am șo, aia pișa. Ega, urme si madu, am adlu beșen. Zan Miharia, romohoedi, didi hanu geg maudi, ozikos madloba, ro da guacau și rece, oziko, și kiser și gacoce, tanta la kiser și mokit hoada, medzalin dit patuș, sem, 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 mokmedeva, sem, da, mindaroc, arma tebe vidi suro, metișe naeri, ginda, marțal, teligulit geunebi, metișe naeri, arma tebe vidi, tu ki odes mera medakciv des, ravici, șentan migule, escari, ovul tu izghiari, didi, didi madloba, aseve, arma tebe vidi. Da, și se uda, și se ughiluța. Madlova, ce mi da mi go, ai se ughiluța, scoela, mama, heda, oela, oela, miluța, și întreb, tot dedicați harșe. Madlova, zma, da, ragit, hrat, madlova, tcuen, madlova, tcuen, ce mi-a dat tica, uite, ria podcast, iho, și gah se nept, cadru sucan, ma urebelia, arhis generalul sponsorii, content is art geni gah faut, aceara beti, me da gem și dobebit, ese, tic, uirit, maximum atidrit, imitoro, beuri sacve. Tradițiul ăla, საერთოდ ყველას, საერთოდ ყველას გაკოცეთ კისერში. არა, სერიოზული პოდკასტი.